ზვიგენები დედამიწაზე უკვე 400 მილიონ წელზე მეტია არსებობენ. ისინი პლანეტის ერთ-ერთი უძველესი და ყველაზე სრულყოფილი მტაცებლები არიან. მიუხედავად იმისა, რომ ზვიგენების უმეტესობა ადამიანისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს, არსებობს რამდენიმე სახეობა, რომელიც თავისი ზომით, ძალით, აგრესიულობითა და ადამიანებზე დაფიქსირებული თავდასხმების რაოდენობით განსაკუთრებით გამოირჩევა. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს ვისაუბრებთ საშიში სახეობის ზვიგენებზე. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 10. შავი ფარფლისებრი რიფის ზვიგენი. ეს ზვიგენი ტროპიკულ წყლებში ცხოვრობს და ძირითადად მარჯნის რიფებთან გვხვდება. მიუხედავად იმისა, რომ მისი ზომა შედარებით მცირეა და იშვიათად აჭარბებს 2 მეტრს, ის ძალიან სწრაფი და აქტიური მონადირეა. ადამიანებზე თავდასხმები იშვიათია, თუმცა დაფიქსირებულია შემთხვევები, როდესაც მოცურავეებსა და სერფერებზე ყოფილა თავდასხმა. სწორედ ამიტომ ის მსოფლიოს ყველაზე საშიში ზვიგენების სიაში ხვდება. ნომერი 9. ქვიშის ვეფხვისებრი ზვიგენი. პირველი შეხედვისას ეს ზვიგენი ნამდვილად კოშმარს ჰგავს. მისი ბაცრი კბილები მუდმივად გარეთ ჩანს, რაც მას განსაკუთრებით საშიშ გარეგნობას აძლევს. ამ სახეობამ შეიძლება 3 მეტრზე მეტს მიაღწიოს და ხშირად სანაპიროსთან ახლოს გადაადგილდება. მიუხედავად მისი შემზარავი გარეგნობისა, ადამიანებს იშვიათად ესხმის თავს, თუმცა მისი ზომა და ძალა საკმარისია იმისთვის, რომ ძალიან საშიშ მტაცებლად ჩაითვალოს. ნომერი 8. ბრინჯაოს ვეშაპმჭერი ზვიგენი. ეს სახეობა თითქმის ყველა თბილ ოკეანეში გვხვდება. ის ხშირად ნადირობს დიდ ჯგუფებით და საკმაოდ აგრესიული ხდება საკვების აღმოჩენისას. დაფიქსირებულია ადამიანებზე თავდასხმების არაერთი შემთხვევა, განსაკუთრებით სამხრეთ აფრიკისა და ავსტრალიის სანაპიროებთან. მისი სისწრაფე და ზომა მას სერიოზულ საფრთხედ აქცევს. ნომერი 7. ლურჯი ზვიგენი. ლურჯი ზვიგენი ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული სახეობაა მსოფლიო ოკეანეებში. მას შეუძლია უზარმაზარი მანძილების გავლა და ხშირად ღია ოკეანეში ცხოვრობს. ადამიანებზე თავდასხმები იშვიათია, თუმცა დაფიქსირებულია რამდენიმე ფატალური შემთხვევაც. მისი ცნობის მოყვარეობა და მოულოდნელი ქცევა ზოგჯერ საფრთხეს უქმნის ყვინთავებს. ნომერი 6. მოკლე ფარფლიანი მაკო. მაკო მსოფლიოში ყველაზე სწრაფ ზვიგენად ითვლება. მას შეუძლია საათში 70 კილომეტრზე მეტი სიჩქარის განვითარება. ეს მტაცებელი საოცრად ძლიერია და ხშირად წყლიდან რამდენიმე მეტრის სიმაღლეზეც ხტება. მისი სისწრაფისა და ძალის გამო ადამიანებთან ნებისმიერი კონტაქტი უკიდურესად სახიფათოა. ნომერი 5. ოკეანური თეთრფარფლა ზვიგენი. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში გადარჩენილი მეზღვაურების მონათხრობებში ეს სახეობა ხშირად ფიგურირებდა. როდესაც გემები იძირებოდა, სწორედ ეს ზვიგენები ჩნდებოდნენ პირველები. ისინი ძალიან ცნობისმოყვარე და შეუპოვარი მონადირეები არიან. ბევრი ექსპერტი მათ ღია ოკეანის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ მტაცებლად მიიჩნევს. ნომერი 4. ვეფხვისებრი ზვიგენი. ვეფხვისებრი ზვიგენი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მტაცებელია. მის კუჭში აღმოჩენილია ყველაზე უცნაური ნივთები, საბურავები, ლითონის ნაწილები და სხვა საგნები. ამ სახეობას თითქმის ყველაფრის ჭამა შეუძლია. ადამიანებზე თავდასხმების რაოდენობით ის მსოფლიოში მესამე ადგილზეა. მისი ზომა ხშირად 5 მეტრს აჭარბებს. ნომერი 3. დიდი ჩაკუჩთავა ზვიგენი. თავის უნიკალური ფორმის გამო ეს ზვიგენი ადვილად ცნობადია. დიდი ჩაკუჩთავა შეიძლება 6 მეტრზე გრძელი იყოს. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანებზე თავდასხმები იშვიათია, მისი ზომა, ძალა და მტაცებლური შესაძლებლობები მას ერთ-ერთ ყველაზე შთამბეჭდავ და საშიშ ზვიგენად აქცევს. ნომერი 2. ზვიგენი ხარი.
ზვიგენი ხარი ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული სახეობაა მსოფლიოში. მისი უნიკალური თვისება ის, რომ შეუძლია როგორც მარილიან, ასევე მტკნარ წყალში ცხოვრება. ის არაერთხელ უნახავთ მდინარეებსა და ტბებშიც კი. ადამიანებზე თავდასხმების რაოდენობით ის პირველ სამეორში შედის. მრავალი მეცნიერის აზრით, სწორედ მისი აგრესიულობა ხდის მას პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე საშიშ ზვიგენად. ნომერი 1. დიდი თეთრი ზვიგენი. და ბოლოს, მსოფლიოში ყველაზე ცნობილი ზვიგენი. დიდი თეთრი ზვიგენი შეიძლება 6 მეტრზე გრძელი და 2 ტონაზე მძიმე იყოს. მას აქვს საოცარი ყნოსვა, ძლიერი ყბები და ასობით დაკბილული კბილი. ისტორიაში ადამიანებზე ყველაზე მეტი ფატალური თავდასხმა სწორედ ამ სახეობას უკავშირდება. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები მისი ბუნებრივი საკვები არ არიან, მისი ზომა, ძალა და თავდასხმების სტატისტიკა მას მსოფლიოს ყველაზე საშიშ ზვიგენად აქცევს. ზვიგენები ოკეანის ეკოსისტემის უმნიშვნელოვანესი ნაწილნი არიან და ადამიანებზე თავდასხმები რეალურად ძალიან იშვიათია. თუმცა ზოგიერთი სახეობა თავისი ზომით, აგრესიულობითა და ისტორიული შემთხვევებით მართლაც განსაკუთრებულ ყურადღებას იმსახურებს. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დააფიქსირეთ მოწონება, ხოლო თუ არ მოგეწონათ, დააფიქსირეთ არ მოწონება. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.